მოგესალმებით, დიაჯიზე ჟურნალისტი და პიარ-ტექნოლოგი ლალი მოროშკინა სოციალურ ქსელში პოსტს ავრცელებს და წერს: ბიზნესი გაგვიჩერეს, ეკონომიკურად და მორალურად დედა გვიტირეს, აგვცრეს, სახლებში გამოგუკეტეს, მშობლები და შვილები დაგვაშორეს, პირბადეებში, ხსნარებში და ხელთათმანებში ფული გვაყრევინეს, ხელოვნური სუნთქვის აპარატებზე ფილტვები გვიხედგეს, გარდაცვლილები შავ პარკებში ჩაასვენეს და არ გვატირეს, სიაფანდის სატურაცია წამში ერთხელ გვიზომეს და საწოლ ფონდებზე გაგვაგორეს, ბოლოს დაგვემუქრნენ ყველა მოკვდებითო, ახლა უარესი გრიპებია და იგივე ეპიდემიოლოგები გამოდიან და მალენიანი ჩაი დალიეთო გვეუბნებიან, რომ არა ღარიბაშვილი კიდევ დიდხანს ვიждებოდით კლიტე დადებულები, ახია ჩვენზე გამდიდრებული, გაზულუქებული ეპიდმონსტრები, რომ კლავაც გვმოძღვრავენ, კითხულობთ ლალი მოროშკინას პოსტში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.